ხელანდელ დღეს ალბათ არავისთვის გასაკვირი არ არის საუბარი ისეთ თემებზე, როგორიც არის სტრესი, ქრონიკული დაღლილობა, არაბალანსირებული კვება. სამწუხაროდ ეს ჩვენი ყოველდღიურობა. ხშირად გვიწევს უმოძრაოდ ყოფნა, შანგბადის ნაკლებობა, ჰაერზე ნაკლებად ვსეირნობთ. ჩვენი საკვები არ არის ბალანსირებული. ნაკლებად შეიცავს იმ საჭირო ნივთიერებებს, რაც ჩვენი ჯანმრთელობისთვის არის აუცილებელი. ასევე მნიშვნელოვანი არის ძილის ფაქტორი. უძილობაც ჩვენი ყოველდღიური რეალობა გახდა სამწუხაროდ. ეს ყველაფერი უარყოფით ზეგავლენას ახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე. როდესაც ამ საკითხებს განვიხილავთ, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის რეპროდუქციული ასაკის მქონე ქალები, განსაკუთრებით მოზარდები, ორსულები, კლიმაქტერული პერიოდში მყოფი ქალბატონები. მოზარდებში ხშირია დაღლილობა ქრონიკული, ხშირია უძილობა, ხშირად ისინი სწორად არ იკვებებიან. ეს ყველაფერი ძალიან ცუდ ზეგავლენას ახდენს მათ ორგანიზმზე და მათი სასიცოცხლო ფუნქციების ჩამოყალიბებაზე. ორსულები, ეს ყველაზე სათუთი თემაა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ორსულობის პერიოდი ქალის ორგანიზმისთვის. ამ დროს მან ყველაზე მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს კვებას, ასევე დასვენებას, სუფთა ჰაერზე სეირნობას. ამ მიმართულებით ჩვენ ხშირად გვიწევს ორსულებთან ურთიერთობა ამ საკითხებზე. ისინი ხშირად არც კი აცნობიერებენ, რომ მათი ეს ქრონიკული დაღლილობა იქნება თუ დაბალი წნევა იქნება თუ ანემია, სწორედაც გამოწვეულია აი ამ მავნე გარემო ფაქტორების ზემოქმედებით, როგორიც არის სტრესი, როგორიც არის არასრულფასოვანი კვება. რა შეგვიძლია ჩვენ ურჩიეთ ორსულებს? რა თქმა უნდა, სწორი კვება, დღის რეჟიმი, სუფთა ჰაერი. როცა ჩვენ ვეხებით კვებას, აქ მნიშვნელოვანია გამახვილდეს ყურადღება იმ საკვებზე, თუ რითი იკვებება ორსული. სამწუხაროდ, ჩვენი რეალობაა ასევე ის, რომ ჩვენი საკვები დღევანდელ დღეს არ შეიცავს იმ საჭირო ნივთიერებებს, იმ საჭირო ვიტამინებს, რაც აუცილებელია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, განსაკუთრებით კი ორსულებისთვის. ამიტომ ჩვენ ურჩევთ ორსულებს მიიღონ მატონიზირებელი საშუალებები, რადგან ისინი ხშირად უჩივიან დაბალ წნევას, ხშირად უჩივიან უძილობას, სისუსტეს. ბუნებრივი საშუალებებიდან გამოვყოფდი ფუტკრის რძეს, რომელიც ძალიან დადებით ზეგავლენას ახდენს ორსულობის მიმდინარეობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის ნივთიერებები, როგორიც არის მაგალითად თაფლის მტვერი. ეს ყველას მოეხსენება, რომ არის უნიკალური პროდუქტი, რომელიც სრულად შეიცავს იმ ნივთიერებებს, რომელიც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის. ზოგადად თაფლი და მისი პროდუქტები ყველასთვის ცნობილია, რამდენად სავსეა ვიტამინებით და ანტიოქსიდანტებით. ეს ნივთიერებები ზუსტადაც ახდენს იმ მავნე ნივთიერებების განეიტრალებას, რომელიც ჩვენს ორგანიზმში გროვდება ამ მავნე ფაქტორების ზემოქმედებით. არის ჩვენს ბაზარზე ისეთი პრეპარატები, რომლებიც გამოიყენება ამ თვალსაზრისით ორსულთან მიმართებაშიც, რეპროდუქციულ ასაკშიც, ასევე კლიმაქტერულ პერიოდშიც ქალის სიცოცხლის მანძილზე. ერთ-ერთი მათგანი არის მასიჟენ პაპა რეალე, რომელიც გამოირჩევა თავისი უნიკალური თვისებებით, ანეიტრალებს ჩვენი ყოველდღიური სტრესის გამოწვეულ უარყოფით შედეგებს ჩვენს ჯანმრთელობაზე, სრულად ავსებს იმ საჭირო ნივთიერებებით, იმ ბიოლოგიური ნივთიერებებით, რაც ჩვენს ორგანიზმს ესაჭიროება. დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ და გირჩიოთ, რომ ვისეირნოთ ბევრი სუფთა ჰაერზე, მივაქციოთ ყურადღება ჩვენს დღის რეჟიმს, კვებას, ვეცადოთ, რომ იყოს რაც შეიძლება სრულფასოვანი, ვიტამინებით და ბუნებრივი ნივთიერებებით გამდიდრებული და გამოვიყენოთ ის საშუალებები, რომლებიც არის ჩვენ აფთიაქებში, მასიჟენ პაპა რეალეს სახით, რომელიც სრულად შეგვივსებს იმ ნივთიერებებს, რაც ჩვენი ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის არის აუცილებელი.